Brundabit pirdapir etershi da vakzelebt khamis tavaris formatshi saubars chven stumrebtan am natsilshi masprinzlobt Irakli Kupradzes partia Lelo Sakartvelostvis generalur mdivans da mastan etat ganvikhilavt kveqanashi mimdinari aktualur sakitkhebs da aseve kveqnis migma ganvitarebul protsesebs rats aseve dakavshirebulia imastan tu rogo mori momavali ekneba chvens kveqanas Irakli mogesalmebit da pirvel rikshi madloba gadatsemashi stumrobistvis modit davitsqot ertobis temit romelis qlavats ar karkavs aktualobas imitom rom ganetskhadi movismin Truasa da Girchimeti Tavisuplebiscan, Memaxos, Irti Twist Inc. Mast in Lobby Studia, Shirotsets, Quitrom, Irtobis, Platformas, Knis, Partia Lelo da Esikneba, Tanabaru Plebianica, Ertianabadets, Inasarchonot, Assets, Arstkebit, Amom Chevlis, Inashe. Rachtebami, Martulebi, Tipove Tuara, Mukav Shirebi, Ra Procesia, Partia Shitumis Mirma. Ulisam, Bit Madlova Motorist Twist, Lelo. Canet schada, piruertet ma piruel ma, rom auzile beliho, alternativuri politicuri centrebis, zali centrebis, șeknada, trei sobitat, trei sasrkšir, cebam, tower sakithat, imitom rom, impolarizabis, mirma, nișnolovania, sakartos, mosahleobis, didinatili, daubrudes, carful politicas, realul politicas. Rahteba leloși, dan lelos mirma, da lelos garcebo. Hteba izrat, hteba da akande, rasa cuambobri, cuendrom, es auzile belia, aketke nu dați avides. Procesi, da individualuri gazlierebis gzats, aris amis tandemi procesi. Cioen individualuri gazlierebit, da auzileblat bolo, finali, ikneba isrom, ki alternativuri politicuri zalis centri še ikneba, da vistan ikneba eskola peri, amaz mașina cueru sa ubromti, zalin martiu mizazis gamma, dro, amaz cirdeba șesabam si dro. Načkare virtobebi, araris efekturi holme, da este arsuma gamut stilebebi, ma ca ce n-a tavisum Zireul Gaulenas, Mohtens, candidatul statusului Sakithida, Chueni Kwechnis Bedi, am istoriul Shanstan, Mimartevit, Romelic, Ukrainis Mowleneb, Sakartulosac, Mianicia, Shesad Zlebloba, tam e ores Mhriu, Helisupleba, Romelic Arasulleb, Sara Pers, Riksak, Itreptan, Mimartevit, problema Aris Isrom, Dres, Magalita, Joseph Borrellis, Unishnalovanesi, vizitis, Adat, Natlad, Movis Mineta, Unahet, Rom, Tormeti puncti, Araris Shesrulebuli, Itkua Borrellis, Miro, Tormeti puncti Shesrulebuli, Araris, Itkua Rom, Zalem Ciredrua, Amputabi Shesrulebu, Darcenili, Itkua Rom, Amputabi Shesrulebu, Gareshe, Politicuri, Gadat, Suatileba, Armo Udgenelia, da, e Saval de Bulua, Shesrulebu. Chiar, am zis asta seriozul, Mușeoba, Sagiro, da, Sakartul, Skidau, Beurisa, Mușeoba, Asitkua, Masit, Vasit, Modi Tiragli, am Sagit, Seram, Denimetsu, Certobis, Naziile am avut Ai tăcut cu desăteș inițiativa gajgaret. Tăcut asetiram. Tău de pirul a două gămuriți. Chet comunicația din așarcevno. Da, sărto strategia națională urmăzrau băstan. Magram tăcut rom am platformașe moiaz rebdit. Truasa da gărci mete tău spus. Olșem tăcut mie salme bude. Tăcla. Tău da chnist zin. El ne xoștariam da zura japarizam. Tăcut rom comunicația pirda peri ar popular nerișe xodranu. Teleters mig marai mesajis consultația ardat rebulai ac să advize bude problema. Tu jerk ide Druaris Lisbon, unde te-am învelut? Druada, ghid, ce s-a întâmplat, ideologii, urad, ahlot, gom, partie, bia, lobby, squaxo, same, ulis platforma, squaxo, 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 tipis platforma, bia, sati, sini, tanam, șom, lobby, lelo, am procese, și colotul, și damu, ghid, bia, lelo, mi-a dat contextul, tkwa, lelo, e ta dertel, rebul, obda, monaci, leoba, coaliciur, brzola, și da, e spoliat, toți dertit, lis, municipaluri, arceune, bis, meoreturi, da, e siho, istoria și, cartul politicii și istoria și ertelti colaze țarmatebul coaliciuri modeli s-a dat mepirul tursa da meure turșoris titcuși tormet procenti ani mateba da do opoziții urma flangma da vizualura da da și n-ar somriva deci cu ertelti colaze gamartul ertoba mere și ikuna magar ta sameuli romozec ismo da itu hebro rato marari zlelo am sameuși imitom rats mă uita am sameuși imitom ariko lelo imitoro ce namaz Ragați nairead, prognozire bdit. Acum nici nu l-au aniat, zălen martuira. Roca se tertobe, scunit, da, ce în cina eter și tu când sau vreo într-o. Roca eterebi, eteri, eteri zdros, v-am văzut, ragați se zgârzeau adiani procesia. Da, guli scop tras. Roca ertoba, ikneba, es ertoba, unde e, mă văd, șinars, am văzut sau vreo. Șinars, zgârzeau adiani, șetan, hmeba, sadat, am văzut, ert, da, bolom de gadi harpinel. Și am spus, ce de bara, ert, șinagani, zauba, concretul politicul, džgumptan, guntan, samocal, cu activistan, politicostan, culturistan, umadgenan, tantul.
ვინც იქნება შემოერთებული თუ გაერთიანებული სუბიექტი და მეორე საზოგადოების აზრი. Ar მოვედები იმის თქმას, რომ ჩვენ ამჟამადაც ვატარებთ კვლევებს, სოციოლოგიურ კვლევებს და საზოგადოებას ვეკითხებით აზრს. ვეკითხებით აზრს. საზოგადოებრივი აზრის კვლევაზე იქნება დამოკიდებული, ვის განიხილავთ მოკავშირედ. კი. ძალიან მარტივი პასუხი. Ამ ეტაპზე გამოკვეთილია, რომ ვინმე შეიძლება გახდეს რომელიმე პოლიტიკური სუბიექტი ან პარტია თქვენი მოკავშირე. Ჩვენ პოლიტიკური მოკავშირე შეიძლება გახდეს ნებისმიერი პროდასავლური პარტია, გარდა ნაციონალური მოძრაობისა, ინფორმაციისა, რაც სადაც ვანო მერაბიშვილი და კეზერაშვილი არაფორმალური მმართველები არიან და მეორე მხრივ გახარიას გუნდი, რომლის მიმართაც პოლიტიკური მძიმე შეკითხვები გაგვაჩნიათ მათ წარსულთან დაკავშირებით. დანარჩენ პროდასავლურ ოპოზიციასთან ჩვენი თანამშრომლობა ღია, მათ შორის დროასა და გირჩის შემთხვევა მიუხედავად იმისა, რომ ისინი გაერთიანდნენ და საერთო ერთი პოლიტიკური სხეული შექმნეს, ჩვენ თანამშრომლობის შესახებ სამომავლო პერსპექტივაში არაფერი არ დახურულა. პირიქით, ბევრად უფრო საინტერესო ხდება მათთვისაც და ჩვენთვისაც ეს თანამშრომლობა. Ამიტომ გაქვთ მათთან მოლაპარაკებები? Არ არსებობს ესეთი პოლიტიკური მოლაპარაკების ფორმა, სადაც ორი პოლიტიკოსი ჯდება და ამბობს, რომ აბა ახლა ხვალ ხო არ გავერთიანდეთ. Არ ხდება ესე. Არა, თუმცა გრძელვადიანი პროცესი არის კომუნიკაცია, თუ არის საერთო ხედვები, თათბირობენ. Იმიტომ რომ მათ თქვენს რომ ასეთი ტიპის მოლაპარაკება გნებო საუბარი და არ ქვით, არ დაწყებულა ლელოსა და გერჩმით თავისუფლებასა დროში. Არ მოდი გავერთიანდეთ ხვალ და ზეგან ვიფიქროთ გაერთიანებაზე, არ ყოფილა. რა შეიძლება ზოგად კომუნიკაცია? ზოგად კომუნიკაცია გვაქვს ყოველდღიურად, საუბრობთ პოლიტიკურ საკითხებზე, მათ შორის ჩთან დროასთან და სხვა პოლიტიკურ პარტიებთან თუ სამოქალაქო პირებთან, არასამთავრობო სექტორთან ერთად არჩევნების დაცვის საერთო გზებზე ვსაუბრობთ, როგორ უნდა დავიცვათ არჩევნები, ჩვენი ამორჩევლის ხმა მოქალაქეებს, ერთმანეთის ხმები, სადაც არ უნდა ვიყოთ ერთ ორგანიზაციულ სტრუქტურულ ერთობაში ვიქნებით თუ მის მიღმა, ეს მნიშვნელოვანია დემოკრატიისთვის, ამიტომ ამ მიმართულებით ვმუშაობთ ჩვენ და ეს კომუნიკაცია არსებობს, მაგრამ კომუნიკაცია ორნაწილად იყოფა, ხო, ერთი ზოგადი პოლიტიკური კომუნიკაცია და მეორე აბა ეხლა როგორ წარმოუდგენიათ ხოლმე ჩვენ საზოგადოებაში, რომ აი დაჯდა ირაკლი, ელენე, მამუკა, ზურა და თქვენს რომ მოდი გავერთიანდეთ. ასე არ ხდება. ჩვენ ვაკეთებთ სოციოლოგიურ გამოკვლევებს, ვატარებთ და საზოგადოების აზრი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში პოლიტიკოსების საზღვრები საკუთარი სუბიექტური მოცემულობებიდან გამომდინარე, ვინ ვისთან უფრო კომფორტულად მუშაობს, ან როგორ განაწილდება ძალაუფლება, გადაწყვეტილების მიღების წესი, საპარლამენტო მანდატები და ასე შემდეგ. ამის მიღმა არსებობს საზოგადოების დაინტერესება და სურვილი. ეს ორი პარტია, სამი პარტია, ოთხი პარტია, სამოქალაქო აქტივისტი და პოლიტიკური პარტია ერთად თანარსებობაში წარმოუდგენიათ? იქნებ წინააღმდეგობრივია, იქნება არ მოსწონს ეს ერთობა საზოგადოებას და ჩვენ ხო ამას საზოგადოებისთვის ვაკეთებთ, ანუ ამომრჩეველი უნდა დავაინტერესოთ იმაში, რომ აქ დაინახოს პოლიტიკური ძალა და ამ პოლიტიკური ძალის გამოსხმების დატესტვა წინსწრებით არის სრულიად მარტივი. აი ამას აკეთებს ლელო, ხალხს ეკითხება საკუთარ მოსაზრებას. ახლა მიმდინარეობს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძირითადი კვლევა, მანამდე ჩვენ გვქონდა ფოკუს ჯგუფები ყველა დიდ ქალაქში, საქართველოს დიდ ქალაქში, სადაც გვქონდა მწვავე შეკითხვები, მათ შორის თვითკრიტიკული შეკითხვები, რომ აი რა არ მოსწონთ ლელოში, რა შეცდომები დაგუშვია, რას ისურვებდნენ, რომ ამაზეა დამოკიდებული პოლიტიკური დღესასწაული და მე თუ მკითხავთ, მაშინ როცა ლელო იქნებოდა ის თუ სხვა პარტია, ჩემს გამოცდილებაზე ვისაუბრე, როცა სუბიექტურად და სწრაფად მიგვიღია გადაწყვეტილებები, ხშირ შემთხვევაში ეს არ იყო წელში გამართული გადაწყვეტილება, რომელიც საზოგადოებას დიდი ნაწილი ისურვებდა. ამიტომ ჩვენ სწორგზას ვადგავართ, არცად არ არის საჩქარო, არჩევნებამდე დარჩენილია წელიწადი და ერთი თვე. ეს არის მნიშვნელოვანი დრო იმისთვის და მათ შორის უნდა გვესმოდეს, რომ კანდიდატის სტატუსის საკითხი ძალიან ბევრ რამეს გადაწყვეტს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, იმიტომ რომ სანამ პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი დაქრის ჩარტერული რეისებით და შვილი დაყავს ევროპაში, მაშინ როცა თავისი ორი წლის ან სამი წლის ხელფასიც კი არ ეყოფა მხოლოდ ამ ხარჯის დასაფარად, საზოგადოებას კიდევ აქვს რაღაც დამატებითი მოლოდინები მათ შორის ოპოზიციისგან და მათ შორის ყველა ერთად ველოდებით კანდიდატის სტატუსზე მისაღებ გადაწყვეტილებას, რომელიც მე იმედი მაქვს, რომ პოზიტიური იქნება, ვისურვებდი უბრალოდ. თუმცა იმედი არ კმარა, როდესაც ამ რეალობაში ცხოვრობ. პოზიტიური გადაწყვეტილება ყოფილიყო, მაგრამ ქართული ოცნება ამის არანაირ შესაძლებლობას არ იძლევა. კი და ირაკლი, მოდით ერთობის თემა რომ დავასრულოთ, ერთი კითხვა მაქვს. ანუ ამ ეტაპზე არ არის გადაწყვეტილი, ლელო ცალკე იასპარესებს 2024-ის არჩევნებში თუ მოკავშირეებთან ერთად, ანუ ეს არის დამოკიდებული იმაზე საზოგადოების აზრი, ეს კვლევები რას გამოავლენს?
Lelos aks ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი. Მიზანი რომ შექმნას ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრი. Ეს ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრის შექმნა ვარაუდობთ და ფიქრობთ რომ ეს უნდა იყოს იმ პოლიტიკური სუბიექტების გაერთიანება, იქნებიან ეს პოლიტიკური პარტიები თუ უბრალოდ ავტორიტეტები ამ ქვეყანაში, მწერლები, მხატვრები, ის ადამიანები, ვისაც პარტიის ცემენ, ვინც პოლიტიკაში არასდროს არ ყოფილან, მაგრამ ახლა ამ ისტორიულ გადამწყვეტ მომენტში თვლიან, რომ დღეს საქართველოს სახელმწიფოს ყავს პრორუსული ხელისუფალი, რომელიც კრემლის ინტერესებს ემსახურება და მას აქვს სურვილი, რომ ყავდეს ისეთ ხელისუფალი, რომელიც საზოგადოების, საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს მოემსახურება. ამ 2024-ის არჩევნებში თუ გრძელვადი ამ პერსპექტივაზე საუბრობთ, არჩევნები მაინტერესებს. 2024 წლის არჩევნები, 2024 წლის არჩევნები იქნება სრულიად განსხვავებული ფორმაციის არჩევნები, სადაც არ იქნებიან მაჟორიტარები, სადაც იქნება მხოლოდ პროპორციული სისტემა, სადაც თითოეულ ხმას ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, სადაც გართულებულია ეს იმ კუთხით რომ ემიგრაცია ძალიან დიდი რაოდენობით ემიგრაციაში წავიდა ჩვენი მოქალაქეები. ქართულმა უცნაურმა წაართვა ამ ემიგრაციას საარჩევნო ხმის უფლება. იმიტომ რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა რიგ ქვეყნებში უბრალოდ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. უდიდესი ნაწილი არალეგალად იმყოფება ადგილზე და აქვთ მუდმივი შიში რომ მათ თუნდაც დეპორტაციას გაუკეთებენ. ამ მოცემულობაში როცა ეს ხდება და ელექტრონულ არჩევნებზე ემიგრაციასთან მიმართებით ვარ გვეუბნება ქართული ოცნება, ეს არის დანაშაული. აქ სხვა ტიპის კონფიგურაციებია საჭირო. ერთი პოლარიზაციის ცენტრი მზადდება 2024 წლის არჩევნებისთვის და აუცილებლად შეიქმნება, იმიტომ რომ გამოსავალი ანუ ლელო მხოლოდ არსებული კონფიგურაციით არ წარსდგება არჩევნებზე. ამ ეტაპისთვის ლელო არ განიხილავს მარტო პოზიციონირებას, ის განიხილავს სხვადასხვა მნიშვნელოვან პოლიტიკურ აქტორებთან, რაშიც მხოლოდ პოლიტიკური პარტიები არ იგულისხმება. იგულისხმებიან მათ შორის ავტორიტეტული ადამიანები ამ ქვეყანაში, რომელსაც საკუთარი ცხოვრების სტილით და ქმედებებით მოუხვეჭეთ საკუთარი სახელი გვარ, რომელსაც პატივს სცემენ ჩვენ მოქალაქეები. ამიტომ ამას აუცილებლად გავაკეთეთ. სიჩქარე არ არის კარგი და ამ სიჩქარეში ფიქრობ, რომ საზოგადოების აზრი და დამოკიდებულება არ უნდა გამოგვეპაროს. ჩვენ სწორედ ამ მოკვლევის ეტაპზე ვართ და სწორედ ეს ზაფხული მაგალითად მეც და ჩემმა კოლეგებმაც დაუთმეთ ყველა დიდ ქალაქში, გამონაკლისის გარეშე ყველა დიდ ქალაქში ერთგვარი ფოკუს ჯგუფებს ეძახით ხოლმე, სოციოლოგები ეძახიან უბრალოდ, იკრიბება საკმაოდ დიდი რაოდენობა მოქალაქეებისა ერთ დარბაზში, არ არის მედიური შეხვედრა სხვათა შორის და უბრალოდ ისმევა შეკითხვები, რას ფიქრობთ ლელოს ამ პოზიციასთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ ირაკლისა და დეას მეგობრობასთან დაკავშირებით, ლელო და დროა ერთად როგორ წარმოგვიდგენიათ და მოქალაქეები, რომლებიც შემთხვევითი შერჩევით არიან წარმოდგენილები, ეს ადამიანები გულწრფელად პასუხობენ როგორ წარმოუდგენიათ და რა შეკითხვები გააჩნიათ, რა კრიტიკული მოსაზრებები გააჩნიათ, რა რჩევები გააჩნიათ და ეს იყო ჩემთვის მაგალითად უნიშნელოვანესი გამოცდილება, სადაც საზოგადოება პირდაპირ გეპა ექრება, გაკრიტიკებს და მათ შორის რჩევებსაც გიქებს, რიგ ნაბიჯებს. ესეთ შემთხვევებს ქონდა, რაც შემიქეს მაგალითად როგორც ჩვენი პარტიის გადაწყვეტილებები ან კამპანიები, ფიქრობ რომ ესენი კიდევ უფრო უნდა გავაძლიეროთ სამომავლო მოქმედებებში და დღის წესრიგში. ასევე მნიშვნელოვანია რომ დღეს ბოლო კვლევების მიხედვით, ხო, როცა გაერთიანებებს ვლაპარაკობთ, საუბრობთ ასევე სოციალურ საკითხებზე, რომლის დაბრუნებაც ქართულ პოლიტიკაში არის მნიშვნელოვანი თემები, ძირითადი თემები, ეს არის სიღარიბე, ემიგრაცია, ჯანდაცვის პრობლემები, ადამიანები, რომელიც ახლა მაგალითად გუში შევხვდით მცირე ჯგუფს, რომელიც წარმოადგენს ეპილეფსით დაავადებული დედების ჯგუფია, ეპილეფსით დაავადებული ბავშვების მშობლები. Და აღმოჩნდა რომ ბოლო ცვლილებების შედეგად ეგრეთ წოდებული რეფერენტული ფასები რაც მიიღო ქართულმა ოცნებამ უბრალოდ დეფიციტია აფთიაქებში ეპილეფსიის სამლები არ იშოვება. წარმოგიდგენიათ, როცა ელოდები, რომ ხვალ შენ შულს შეიძლება დაემართოს ეპილეფსიური კრიზისი, შეტევა და ამას აფთიაქში არ შობა. ეხლა ვეხმარებით გარდა იმისა, რომ პოლიტიკურად ვიბრძვით, რომ ეს შეზღუდვები ამ რიგწამლებზე მოიხსნას და დეფიციტი გაქრეს, ან შემოვიდეს, დაბრუნდეს ბაზარზე ეს სამლები, ვიბრძვით ინდივიდუალურად გერმანიიდან, თურქეთიდან გამოუწეროთ ამ ადამიანებს მედიკამენტები, იმიტომ რომ აქ მარტო პოლიტიკური საკითხია და სოციალური საკითხი ადამიანების სიცოცხლეს ეხება. ანუ რიგი საკითხია, რომ აუცილებელია სისტემური მიდგომა ამ
problemis realurat aghusaprelat es individualuri aktebis va magadat sva adamians romasats tundats es problema aratsuxebs khomda es modes ro tavis kvekhanashi arseboben aseulobit ojakhi soblebi romasats epilepsii davadebuli bavshi qavs ojakhshi da kartuli otsnebis araadekvaturma politikam tsamali gaakro aptiakhebidan ubraud gakhra deficitchia ai Facebook zice că da se ce da se bine jucupi să dați ramdeni mi-așe uli adamieni a gaierti ane buli da ubrat năxot xodrul de rășoacis mongurali când s-a debe bida poste bide bai cam adamieni bismi eram to schamuda iți să desro mis tana mokala kes tana kala kes tbilisis batumis kutaisis mzgavsi probleme bia romazets ar zgaugia ar gaugia imitoro chven sxedvar da laparakopt ukve ai mets merideba kholme kho es sami tu laparakopt ro alternativuli centri sacjiloa rogorts ki amis konturi sheikneba autsilebad vitqvit amas mara manande minda ro kidav amazets vilaparako ise saintereso am azris kulebebshi romeli partia liderobs tkveni amomrcheveli romel partiastan alians ktavazobt gizonebt Ჩვენ გვექნება ამაზე პასუხები, ვერ დაკვირდებით რომ ეს ყველაფერი საჯარო იქნება, იმიტომ რომ ეს არის შიდა მოხმარების მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც პარტიის წორნა ბიჯებს განსაზღვრავს, მაგრამ ხო, არსებობს რაღაც პრეფერენციები, რომელთანაც უფრო მეტად ხედავს ლელოსთან ერთობას, შინაარსობრივად, იდეოლოგიურად, წარსულით, მაგალითად არ არის ხელისუფლებაში ნამყოფი, ამხრივ, შეცდომები შეიძლება ბევრიც ვერ უკეთებია, იმიტომ რომ ხელისუფლებაში არ ყოფილა, მაგრამ შეცდომებიც ნაკლებად აქვს. ბევრი ფაქტორია, რომელზეც პირველში საზოგადოება როგორ უყურებს ამ ერთობებს. ამიტომ ეს ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, ხალხის აზრი არის მნიშვნელოვანი, ის რაზეც მოგიყევით, რომ აი ამ ტიპის შეხვედრებს მართავდით დარბაზებში და უსმენდით ადამიანებს, ეს იყო ჩვენთვის უმნიშვნელოვანის გამოცდილება, რომელსაც შემდეგ ვაზიარებთ შიგნით და ამ გადაწყვეტილებებს სწორედ ვაყვნობთ. აი ის რაზეც ჩვენ საუბრობდით, ახლა შოვის ტრაგედია მოიტანა რიკოთის თემის გაცოცხლება, რომელიც მანამდეც ლელოსთვის პრიორიტეტული იყო. რატომ? იმიტომ რომ ამომრჩეველი გვეუბნება, მათ შორის ამ ფოკუს ჯგუფებში გვეუბნება ჩვენ, რომ გარდა იმისა, რომ ხელისუფლება არის უნიათო, დამნაშავე და ძიმე მდგომარეობაში ამყოფებს საზოგადოებას, გარდა იმისა, რომ გვიჭირს ამოცემულობაში ცხოვრება და ხელისუფლება უნდა შეცვლოს, არ დაკარგოთ დრო და თქვენ გააგრძელეთ ის საქმე, თქვენ დაგვაზღვიეთ, თქვენ გახდით ჩვენი გარანტორები და ამ დროს ჩვენ შევისწავლეთ რიკოთის თემა, საერთაშორისო აუდიტორულ კომპანიებს მიმართეთ, რომ უსაფრთხოება გამოგვეკვლია. ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ ეს აწუხებს და სწორედ ამან გახადა მაგალითად რიკოთის თემა ბოლო თვეების განმავლობაში აქტუალური და ეს სწორედ ის სწორი ნაბიჯებია, რომელსაც საზოგადოება კარნახობს და თუ შენ არ გეზარება შრომა და რუტინულად შრომობ როგორც პოლიტიკოსი, აუცილებლად ეს პოზიტიური გამოხმაურება იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ ალტერნატიული ცენტრი იქნება წარმატებული, პოლიტიკური და ალტერნატიული ცენტრი, რაზეც ლელო საუბრობს, ის შეიქმნება, ის იქნება ძლიერი, ის შეიტანს მთავარ წვლილს ხელისუფლების შეცვლაში, იმიტომ რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ელოდება რაღაცა სხვას. კი, ნახოთ როგორ განვითარდება პროცესები, ეს დროზეა დამოკიდებული და ყველაფერს დავინახავთ და გავაშუქებთ ხო ჩვენ ჟურნალისტები. ახლა გადავიდეთ სხვა საკითხებზე, თქვენ ბევრი პრობლემა ჩამოთვალეთ და ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ჩარტერული რეისებით დადის. ერთის მხრივ შეიძლება კომიკური იყოს ეს მდგომარეობა, რომელშიც ვართ, მაგრამ აქ მთელი რიგი პრობლემა იჩენს ხო თავს. აი მაგალითად თქვენ საუბრობდით იმ საჭიროებებზე, რომლებიც აქვთ ხალხს და ამ დროს რა შეიხარჯება ბიუჯეტის ფული, ხო? წესით ღარიბაშვილს არ უნდა ქონდეს სხვა სახსრები, საიდანაც დახარჯავს ასეთ სოლიდურ თანხას. ესე იგი სახელმწიფო ბიუჯეტი იხარჯება. რაში? აი ეს გამოვლინება თქვენთვის რა იყო? ძალიან მარტივად ვთქვათ, რა ხდება საერთოდ საჯარო უწყებებს. საჯარო უწყებები გახდა მუქთახორების ადგილი და ირაკლი ღარიბაშვილი არის ერთ-ერთი ასეთი მუქთახორა, რომელსაც მართლა არ ეყოფა საკუთარი ერთი თუ ორი წლის ხელფასი იმისთვის, რომ ესეთი ჩარტერული რეისი დაიქირაოს საკუთარი ფინანსები და საკუთარი რესურსით და გაფრინდეს ან ევროპაში ან ამერიკაში. გამორიცხულია, მათ არარეგისტრებული თანხები აქვს. საიდან აქვს, არავინ არ იცის. აქ შემდეგ შემოაგდეს ესეთი მთავრობის პრესამსახურდა, რომ თითქოს და არ სახელმწიფო ბიუჯეტით, არამედ თავისი ბიუჯეტით იყო წარმოდგენილი ირაკლი ღარიბაშვილი და თავისი ბიუჯეტით გაფრინდა ევროპასა თუ ამერიკაში, ხო?
Ikrebian, ugharibesi. Ce-i mosahleba, ikrebian, ugharibesi, da, anzi, ugharibesi, taus, verdahce, tu, dar ceva, helis, pleba, și cartul, eu treba, romelic, anadgure, scola, persa, satski, șeho, da, tavari. Și narsi, rad, ce-i nu am văzut, ca și eu, nu ratom rusului heli supleba. Aram ho dimitoro sagare o politică și ruset si interesep sa tarepe. Dimitoro și narsi obligat corupția, rusului haidis fenomenia, ce-i s region și gamor ceulat, criminali, kurduli sam caros, ahzeve, bada, dabrune, bada, ce-i s kwekana și nepotizmi romul sa head out, rad, clanuri gaugebari, natesauri, kaushirebi romle, simamrebi, pizzașulebi, natli, lebi naturulebi da tenderebis dausrulebeli kasta tvitone tenderis mimghebi pirebis romlebis milioneps ghebuloben chveni byudzhetis kharjze unda gvaqsut zesakldeba jandatsvas ganatlebis maval kharis studentur satskhovrebleps pensieps samushao adgileps da infrastrukturas romelis dges chvens kveqanashi uamravi sopeli ari tsqlisa da gzisa da kanalizatsiis tbilisia kanalizatsiis problema tsarmoidgilet es problemebi am kveqanashi artsebobs da amaze dges saubare mishvalova intro dainakhos korruptsiasa da tavis dgomareoba შორის ჩვენმა მოქალაქეებმა პირდაპირ კავშირი. Და ბოლოს, მინდა კითხო 12 პუნქტიან გეგმაზე ევროკომისიის ვიზიტზე, რომელიც დაიწყება ხვალის შეხვდება პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, შემდგომ უკვე ოპოზიციას. მან პირდაპირ თქვა დღეს ხო, რომ სამუშაო კიდევ ბევრია და მხოლოდ დამსახურებით არის შესაძლებელი ყველაფრის მიღება. პირველ რიგში ასაკურველია სტატუსი იგულისხმება. ამასობაში ვიცეს რამდენიმე თვეა დარჩენილი იქამდე, ვიდრე ჩვენ განაცხადზე პასუხს მოვისმენთ. დაიწყო საუბარი იმპიჩმენტის წესზე და ზურაბიშვილზე ახალი შეტევა. შეუძლებელია იყოს შემთხვევითობა. ხო, აი თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს, რისი მომსწრენიც ვართ? ქართული ოცნება ეწევა ტრადიციულ საბოტაჟს კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. Mașini, როცა საქართველოს პრეზიდენტი დაგვიანებით, მაგრამ საკმაოდ ეფექტურად გამოხატავს საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს ევროპის დედაქალაქებში, ცხადი გახდა, რომ ქართული ოცნება გახდა კუთხეში მიქცეული პატარა ვირთხასავით, რომელიც ცდილობს ყველა რესურს გამო, თუნდაც უშედეგო. Მათ შორის მათი დაანონსებული იმპიჩმენტის პროცესი, ყველა ნაკლად ვიცით, რომ არის უშედეგო იმპიჩმენტის შედეგის გარეშე, ეს ვერ გამოვა, იმიტომ რომ უბრალოდ ასეთ მანდატების რაოდენობაც კი არ გააჩნიათ საქართველოს პარლამენტში და რაც შეეხება ჯოზეფ ბორელის განცხადებას, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი საკვანძო ფიგურა ევროსტრუქტურებში. Მან თქვა, 12 პუნქტი არ შესრულებულა. 12 პუნქტის შესრულებისთვის არის ძალიან მცირე დრო დარჩენილი და ეს არის ვალდებულება. ამ ვალდებულების შესრულების გარეშე არაფერი არ გავლო. სამი, ეს თქვა ორ თუ სამ წინადადებაში, სამი ფრაზა არის, რომელიც პირდაპირ აშიშვლებს ქართული ოცნების დანაშაულებრივ პოლიტიკას, რომ ისინი
ეს წინააღმდეგებიან საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას, რაც იქნება ისტორიული ღალატი ჩვენი ქვეყნის ინტერესებში და მნიშვნელოვანი, რომ ამას წინააღმდეგებს საზოგადოება, როგორც პარალელურად კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესში, ასევე არჩევნებზე 2024 წლის არჩევნებზე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ შეიცვალოს ქართული ოცნების ხელისუფლება. Მადლობა, მადლობა სტუმრობისთვის და მადლობა პასუხებისთვის. ირაკლი კუპრაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ახლა არის რეკლამის დრო და რამდენიმე წუთში საქართველოს ევროპული ორბიტა. ახალი სამოქალაქო პლატფორმის შესახებ უნდა მოგიყვეთ და ჩვენი სტუმარი იქნება მისი დამფუძნებელი ნინო ლომჯარია, ყოფილი სახალხო დამცველი. მოკლედ რამდენიმე წუთში ხვდებით ერთმანეთს.